ჩემი გარდაცვალება. როცა იქნება სიკვდილს გავყვები, გავივლი გვირაბს ვით მონა ნებით, სადაც სამოთხის შუქი ჩანს ბოლოს, ღმერთთან წარსდგები მონანიებით, ცაში ღრუბლებში ჩაწვება სული, დაღლილს ამ ქვეყნით ჩასწვლიმავს უმალ, შენ კი ტაძარში ევედრე ხატებს, სიმშვიდე პოვოს ცოდვილმა სულმა, გასვენების დღეს იწვიმებ სევდით, ვისუნთქებ შენით ყვავილთა სუნთქვას, ფიცრის კუბოში ჩამაყოლებენ ამ სოფლის ღიმილს, რაც კარგი უთქვამს, გამოაცილებ ჩემს ბოლო წუთებს, საფლავს გამიჭრის ვიღაცა ალბათ, გულზე მომაყრი ერთ მუჭა მიწას, არ შემცივდება, დავიფენ საბნად, იმღამეს მოხვალ საფლავთან მთვარი, მეტყვი გაცნობის დღესაც რომ წვიმდა, როდესაც რა წამს გაგახსენდები, ის დრო იქნება ყველაზე წმინდა.